მუშაობა ტარიფით ვიყიდით და მოგიტანთ. გახსენით აპლიკაცია და აირჩიეთ ტარიფი ვიყიდით და მოგიტანთ. დააჭირეთ შეკვეთას. შეისწავლეთ საყიდლების სია. თუ შეკვეთა თქვენთვის მისაღებია, დააჭირეთ მოთხოვნას. დაადასტურეთ თქვენი მოთხოვნა. დაელოდეთ სისტემის პასუხს. მისვლის დრო განისაზღვრება ავტომატურად. თუ ავტომატურად განსაზღვრული დროის მონაკვეთში ვერ ახერხებთ ადგილზე მისვლას, პროგრამა გაზრდის მიწოდების დროს. მისვლისთანავე დააჭირეთ ღილაკს ადგილზე. როდესაც მაღაზიისკენ გაემგზავრებით, დააჭირეთ ღილაკს წავედით. მომხმარებელთან შეკვეთის დეტალების დაზუსტების ორი გზა არსებობს. დაუკავშირდით მას ზარის მეშვეობით. ამისათვის აირჩიეთ პუნქტი მომხმარებელთან დაკავშირება. ან მისწერით ჩატში. ამისათვის დააჭირეთ შეტყობინება მომხმარებელს. დასვით კითხვები ჩატში. საყიდლების შეძენის შემდეგ არ დაგავიწყდეთ ჩეკის აღება და გაემგზავრეთ საბოლოო მისამართზე. გადაეცით საყიდლები მომხმარებელს, დააჭირეთ დასრულებას და დაადასტურეთ შეკვეთის ფასი. მომხმარებელი გადაიხდის თქვენი მგზავრობისა და საყიდლების თანხას.